ტელეკომპანია მაესტრო, საკაბელო, კომპანიებს, ტელეკომპანიის, სიგნალის, გატარების, მოთხოვნით არ მიმართავს. მაესტროს გენერალური დირექტორის თქმით, კანონი მათ არავალდებულებს, რომ კომპანიებს ქსელში, არხის, ჩართვა, წერილობით სთხოვონ. მისივე თქმით, კანონით საკაბელოებმა, ტელეარხების, სიგნალი, ყოველგვარი, მოთხოვნის გარეშე უნდა გაატარონ. არ ვაპირებთ ჩავერთოთ და ჩავებათ იმ ხლართებში, რაც დახლართა მარეგულირებელმა კომპანიამ. ჩავიხედეთ კანონში, კანონი არ გვეკუთვნის და აქედან გამომდინარე არ ვაპირებთ არავისთან წერილის გაგზავნას.